საღამომშვიდობის BMG-ს გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ფეიქა ბაციკაძეა უძღვება. გვიყურებთ ევროპილოს დოგისმენ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის ერთის და ციტრუსის საშუალებით. 11 მაისიდან ყველა ტიპის წარმოება დასაშვები ხდება. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ განაცხადა. ასევე დღეს გამოქვეყნდა ბიზნეს ასოციაციის მორგი კვლევა, სადაც COVID-19-ის გავლენაა ბიზნესზე შეფასებული. ასოციაციის გამოკითხული წევრების 68% მიიჩნევს, რომ ვირუსის მიერ გამოწვეულმა ეფექტმა მათ ბიზნესზე მნიშვნელოვანი გავლენა იქონია. კომპანიებისთვის უპირველეს გამოწვევად ეკონომიკური საქმიანობის შეწყვეტა იქცა. რა მოლოდინი აქვს ბიზნესს, როგორ აგრძელებს მუშაობას და რა უნდა გაითვალისწინოს მთავრობამ პოსტკრიზის სულ გეგმაში. ბიზნესმენი ცეზარ ჩოჩელი გვერდება პირდაპირ ეთერში. ბატონო ცეზარ, საღამომშვიდობის მადლობა თქვენი დროისთვის. გამარჯობათ ბატონო ბექამი, მოგესალმებით, მოესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ბატონო ცეზარ, დასაწყისში მინდოდა მთავრობის ეს ანტიკრიზისული გეგმა შეგვეფასებინა, მაგრამ მოდი წარმოებით დავიწყოთ. თქვენ როგორ ხვდები საწარმოში იმყოფებით, ამიტომ დღეს რა დატვირთვით მუშაობს კონკრეტულად ზედაზენი და რა ეფექტი ქონა COVID-19-ს ამ მიმართულებით? ჩვენი კომპანია ზოგადად დაახლოებით წარმოება 80% ორიენტირებული არის ადგილობრივ ბაზარზე, 20% ექსპორტზე. დღეს მდგომარეობით შიდა ბაზარი დატვირთულია დაახლოებით 50%-ით. Ну, შეიძლება ცოტა მეტი, ცოტა ნაკლები. ექსპორტი მნიშვნელოვნად უფრო დაკლებულია დაახლოებით, ალბათ შემორჩენილია ექსპორტის 30%. დიახ, ბატონო ცეზარ, წარმოებ ხოლმე ახლა წარმოების გახსნა ორ შაბათიდან სრულად მოხდება, ყველა საწარმო ამუშავდება, მათ შორის მაღაზიებიც იხსნება, მაგრამ ამ შემთხვევაში თქვენი წარმოების გახსნა არ არის მხოლოდ თქვენზე დამოკიდებული, დამოკიდებულია თქვა სექტორებზეც, ხო, იგივე სარესტორნო ბიზნესი, იგივე ტურიზმის სექტორი გაყიდვების ნაწილში არის მნიშვნელოვანი. როდის ელოდებით, რომ სიტუაცია იქნება შედარებით სტაბილური და კიდევ ერთი ხომ არ ქონიათ მიწოდების ნაწილში წვეტა და რა ხდება მოხმარების ნაწილში? მოხმარების ნაწილი საგრძნობლად არის შემცირებული. რა შეეხება მიწოდების ნაწილში, ქონდა პატარ-პატარა შეფერხებები, მაგრამ არასერიოზული. რა თქმა უნდა, ეს შეზღუდვები შეეხო ყველა სფეროს და ყველა რეგიონი მოიცვა ფაქტიურად და ფაქტიურად იყო საწყის ეტაპზე გადაადგილების პრობლემები, რომლებიც შემდეგ ეტაპობრივად აღმოიფხრა. ზოგადად ჩვენი მიმართულების წარმოებების დაახლოებით 15-დან 20%-ამდე ეს არის სარესტორნო ბიზნესი, სასტუმროები და რესტორნები. შესაბამისად ეს ქსელი ჯერჯერობით არის გაჩერებული და სანამ გაჩერებული იქნება, შესაბამისად ამისი მუშაობა შეუძლებელია. რაც შეეხება ექსპორტს, ჩვენ სამეზობლოში მთლიანად ყველგან ჩვენზე უარესი მდგომარეობაა და შესაბამისად შეჩერებულია ექსპორტები. ექსპორტი მუშაობს საკმაოდ დაბალი ტემპით. ბატონო ცეზარ, რა შეიძლება მოლოდინებს? დიახ, მოლოდინების ნაწილზე და შემდეგ კითხვა. დიახ. რა შეიძლება მოლოდინებს? მოლოდინები ოპტიმისტურად ვართ განწყობილი, მაგრამ დიდ ნაწილში ეს ჩვენზეც ბევრი რამ არ არის დამოკიდებული, იმიტომ რომ ნუ ამ მიმდინარე პროცესებიდან გამომდინარე მოსახლეობის შემოსავალი და ზოგადად მსყიდველობის თუნარიანობა საგრძნობლად შემცირებულია და აქედან გამომდინარე, ნუ შარშანდელთან შედარებით ვფიქრობთ, რომ გაცილებით ნაკლები იქნება რეალიზაციები. კი ბატონო, მე მახსოვს თქვენი განცხადება, როდესაც საუბრობდით, რომ ამ პოსტკრიზისულ და ანტიკრიზისულ გეგმის შემუშავების პროცესში ბიზნესი უნდა იყოს აქტიურად ჩართული. თქვენ თუ ხართ დღეს კმაყოფილი ჩართულობის კოეფიციენტით, მთავრობა როცა გადაწყვეტილებას იღებს, შეღავათებთან მიმართებით? შეღავათების ნაწილში მთლიანობაში შეიძლება ნაწილობრივ დავეთანხმოთ, მაგრამ ძირითად ნაწილში ალბათ მაინც ვფიქრობ, რომ ეს არ არის საკმარისი ბიზნესისთვის. იქიდან გამომდინარე, რომ შარშან მთელი წლის განმავლობაში მიდიოდა დედოლარიზაციაზე საუბარი, დღეს ჩვენ ორ უკიდურესობაში ვართ. გვაქვს სესხი ვალუტაში, ამ შემთხვევაში არ არის სტაბილური კურსი, მეორე უბედურება გვაქვს ეროვნულ ვალუტაში და უკვე 14-15%-ზე ავიდა საპროცენტო განაკვეთები. Ну, ეხლა რაღაც 9% შეიძლება დაიწია ამ ბოლო დროს, მაგრამ ბიზნესისთვის და ზოგადად წარმოებისთვის საკმაოდ მაღალია 14-15% და ჩვენ რომ ავიღოთ და გამიხილოთ თუნდაც
მსხვილი კომპანიების მომგებიანობა აღმოაჩენთ, რომ მსხვილი კომპანიების უმრავლესობა წარმოება მაქვს მომხედველობაში ძირითადად არიან ზარალზე. აქედან გამომდინარე ეს ძირითადად გამოწვეულია ორი ფაქტორით: სავალუტო კურსი, რომელიც მუდმივად განიცდის ზრდას და არასტაბილურობის შეგრძნება ჩნდება ბიზნესში, და მეორეა ანალოგიურად საპროცენტო განაკვეთები, რომელიც საკმაოდ ლარჯი ეროვნულ ვალუტაში საკმაოდ არის მაღალი, რომელიც ბიზნესისთვის ასევე ძალიან მძიმე ტვირთია. ბატონო ცეცხლე, რა შეღავათ ელოდები თქვენ მთავრობისგან, მაგალითად საშემოსავლო შეღავათის ნაწილი თუ იყო მნიშვნელოვანი თქვენი კომპანიისთვის, რომ სამუშაო ადგილები შეგენარჩუნებინათ? Ну, ახლა სიმართლე გითხრათ, ჯერჯერობით ჩვენ ეს მიმართულება ჯერჯერობით მთლიანად დამუშავებული არ გვაქვს. რა შეეხება სამუშაო ადგილების შენარჩუნებას, ძირითად ნაწილში ჯერჯერობით ვინარჩუნებთ თანამშრომლებს, ну, იმ იმედით, რომ თუნდაც каранტინის დასრულების შემდეგ საშუალება იქნება თუნდაც იყოს იმდენი შემოსავალი, რომ თანამშრომლები მაინც შევინარჩუნოთ. ბოლო დრომდე ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ მაქსიმალურად ბოლო თანამშრომლები შევინარჩუნოთ ყველა. მაგრამ რაც შეეხება თვითონ ფინანსურ მდგომარეობას, მე წარმოების კუთხით არ მეგულება ფინანსურად გამართული კომპანიები, რომ ყველა კომპანია არის ზოგადად ერთი და იგივე მდგომარეობაში. ყველაზე აისახება სავალუტო კურსი, ბანკის პროცენტი და ზოგადად ამ მიმართულებით მე მგონი საფიქრი აქვს ხელისუფლებას. კი ბატონო, ტურიზმის სექტორში ეტაპობრივად იქნება სექტორალურად ასე წარმოდგენილი ანტიკრიზისული გეგმები. ტურიზმის სექტორი დღეს ნახეთ, იქ არის ესე ბევრი მიმართულება, 200 მილიონი, იქ 5 მილიონამდე სესხების დაფინანსება 80%-ით პროცენტს გულისხმობ და შესაბამისად გარკვეული შეღავათები, რომელსაც მთავრობამ დააწესა, მათ შორის გადასახადების ნაწილში, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანია. სექტორალურად ანტიკრიზისული გეგმის რა ნაწილში ელით თქვენთვის წარმოებისთვის შეღავათებს და რა მიმართულებით? მე ვფიქრობ, ეს უფრო სექტორულად არის მართლაც განსახილველი წარმოებას იგივე ტურისტულ სექტორს, ტურისტულ სექტორთან მიმართებაში ალბათ უფრო სხვა მიდგომაა გასაკეთებელი და წარმოებასთან სხვა მიდგომაა საჭირო. დღეს წარმოებაში დასაქმებულია ზოგადად 1100 ადამიანამდეა წარმოებაში შიგნით და გარეთ, რომ ზედაზენის მაგალითზე რომ ვისაუბროთ. აქედან გამომდინარე კონტინგენტი საკმაოდ ბევრია, მაგრამ რეალიზაციები რაც შეეხება დამოკიდებულია დიდწილად მოსახლეობის შემოსავალზე. ჩვენ ამ პირობებში მივიღეთ ორი უკიდურესობა: ერთი, რომ ის ადამიანები, ვინც უცხოეთიდან ეხმარებოდნენ აქ დარჩენილ ადამიანებს და ურიცხავდნენ თანხას, დღეს ეს ადამიანები გვიბრუნდებიან და თვითონ ამ ადამიანების დასაქმების პრობლემა იქნება. მეორე, ტურიზმის სექტორი შარშან ვიზიტორ ტურისტიანად ერთად დაახლოებით 9 მილიონი იყო, რომელიც მასიურად ნაწილდებოდა მოსახლეობაზე და დღეს იგივე თუნდაც კრედიტების შეღავათების მიცემა ეს ნაკლებად აისახება სასტუმროების ფინანსურ მდგომარეობას და არა იქ დასაქმებულების და მოსახლეობის და შესაბამისად ტურიზმის სექტორთან მიბმულ ორგანიზაციებზე და ბიზნესებზე. ხო, ეს შემოსავლებს ასე თქვათ მათ ვერ გაუძდის, უფრო ეს გადარჩენის გეგმა არის ალბათ, რომელსაც მთავრობა ამ შემთხვევაში სასტუმროებს თავაზობს. მადლობა ბატონო ცეცხლე, მე მინდა რომ წარმატებები გისურვოთ, ჯანმრთელობა გისურვოთ. მე აბსოლუტურად გეთანხმებით, ეს უფრო არის ალბათ უფრო სოციალური მიმართულების პროექტი ვიდრე ბიზნეს ხელშეწყობის. მადლობა ცეზარ შოჩელი იყო ჩვენი სტუმარი საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. მე მშვიდობებით მას და განაგზობთ გადაცემას. დღეს საკმაოდ ბევრი ეთქვა ტურიზმზე, მთავრობამ ტურიზმის ანტიკრიზისული გეგმა წარადგინა და გავიგეთ, რომ ტურისტული სექტორისთვის დახმარება 200 მილიონი ლარი იქნება, ხოლო სასტუმროებს 5 მილიონი ლარი სესხის პროცენტის 80%-ზე 6 თვის განმავლობაში მთავრობამ დაუფარავს. გარდა ამისა, ტურიზმის სექტორი წელს ქონების გადასახადისგან სრულად გადაუსუფდება, საშემოსავლოს კი 9 თვით გადაუადებენ. დეტალებს უკვე სალამ
მეცხვარიშვილი გვეტყვის, რომელიც ანტიკრიზისული გეგმის პრეზენტაციას ესწრებოდა. ეს კი ბოლო პერიოდში აღსანიშნი მოვლენაა, როგორც მოგიხსენებთ. სალამი, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის, ბექა, მართლა დაგეთანხმები. აღსანიშნი მოვლენა არის და ძალიან მოგვენატრა მსგავსი ტიპის ღონისძიებებზე სიარული და გასვლა. რაც შეეხება საქმეს, საქართველოს შიდა ტურიზმისთვის საზღვრებს 15 ივნისიდან ხსნის. სწორედ ამ პერიოდისთვის იქნება შესაძლებელი საქართველოს მოქალაქეებისთვის ქვეყნის კურორტებზე გადაადგილება. 1 ივლისი კი ის თარიღია, როცა ქვეყანა უცხოელი ტურისტების მიღებასაც შეძლებს. ეს ვადა დროში დაემთხვევა საჰაერო და სახმელეთო საზღვრების გახსნას. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ საზღვრები სრულად იხსნება. მთავრობა და ზოგადად საერთაშორისო ტურიზმის ინდუსტრია ეგრეთ წოდებული უსაფრთხო დერეფნებზე მუშაობს, სადაც გადაადგილება ნაკლები რისკის შემცველი იქნება. საქართველო უკვე აწარმოებს მოლაპარაკებებს, როგორც ფრენების აღდგენაზე კონკრეტულ ავიაკომპანიებთან, ასევე ქვეყნებთან. პირველ ეტაპზე მთავრობა ისევ იმ ტრადიციული ბაზრებიდან ელოდება ტურისტებს, რომლებიდანაც საქართველოში ვიზიტორები კორონავირუსამდეც შემოდიოდნენ. ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ პირველ რიგში ეს რეგიონის ქვეყნებია. საზღვრებზე უნდა გაძლიერდეს კონტროლი შემომსვლელი თითო ადამიანის და ეს კონტროლი თუ აქამდე ჩვენ გვჭირდებოდა 14-დღიანი каранტინი, 24-საათიანი каранტინი, 1 საათში უნდა იყოს დასრულებული. მოლაპარაკებები უკვე დაწყებულია და კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ამ მიზანს ჩვენ მივახცევთ და საქართველო იქნება ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, რომელიც გახსნის თავის საზღვრებს და თავის ინფრასტრუქტურას იმისთვის, რომ მიიღოს უცხო ქვეყნიდან სტუმრები. პირველი და ყველაზე შედარებით, ასე ვთქვათ, მარტივი არის, რომ აღდგეს ფრენები იმ ტრადიციული მიმართულებით, რა ტრადიციული მიმართულებით ჩვენ ხონდა. ლაპარაკობთ აირზენასთან, რომ სუნცირე ორი მიმართულებით რეგულარული ფრენები განახლდეს და ჩვენ საჭიროების შემთხვევაში მათაც მხარდაჭერის პაკეტს შევთავაზებთ. ვარ ძალიან აქტიურ კომუნიკაციაში იგივე ვიზეერთან. ტურიზმის გახსნის პოსტკრიზისული გეგმა შეღავათებსა და სახელმწიფო პროგრამების ამოქმედებას ითვალისწინებს. პროგრამის ბიუჯეტი სულ არის 200 მილიონი ლარი, საიდანაც უმეტესი ნაწილი 125 მილიონი ლარი საგადასახადო შეღავათებზე მოდის. კონკრეტულად კი ტურიზმის ინდუსტრია ქონების გადასახადისგან თავისუფლდება მიმდინარე წლის ბოლომდე, ხოლო საშემოსავლო გადასახადს კი 2020 წლიდან გადაიხდის. საუბარია, რომ ტურიზმის ინდუსტრიაში მონაწილე ბიზნესებს სულ 9 თვის საშემოსავლო გადასახადი გადაუადდებათ. 100 მილიონიდან 60 მილიონი ლარი სასტუმროებისა და რესტორნებისთვის ესხების სუბსიდირებას მოხმარდება. ტურისტული კომპანიებისა და გიდების მხარდაჭერისთვის კი 5 მილიონი ლარი გამოიყოფა. ეკონომიკის მინისტრმა დღეს დარგობრივად ისაუბრა, რა შეღავათები ექნებათ, მაგალითად სასტუმროებს საგადასახადო შეღავათების გარდა. უპრეცედენტო პროგრამას ვიწყებთ, რომლითაც ჩვენ ვთავაზობთ ყველა სასტუმროს, რომლის წლიური ბრუნვაც 20 მილიონ ლარამდე იყო და ეს არის უდიდესი უმრავლესობა, პრაქტიკულად 85%-ზე მეტი სასტუმრო ინდუსტრიის ობიექტი. ჩვენ აქ მოვახტენთ მათი საბანკო სესხის პროცენტის 80%-ის სუბსიდირება სესხის პირველ 5 მილიონ ლარზე და ეს პროგრამა გაგრძელდება 6 თვე. სახელმწიფო ტურისტულ კომპანიებსა და გიდებსაც დაეხმარება, როგორც აღნიშნეთ, მაგალითად ტურისტულ კომპანიებს, რომლებსაც გლობალური დაჯავშნის სისტემაში ჩართვისა და მომსახურებისთვის საბანკო გარანტიები სჭირდებათ, მთავრობა მათ ამ თანხას დაუსუბსიდირებს. გიდებისთვის კი დასაქმების ხელშეწყობისა და გადამზადების პროგრამები შეიქმნება. რაც შეეხება სარესტორნო ბიზნესს, გარდა ზემოთ ჩამოთვლილი საგადასახადო შეღავათებისა, რესტორნებს სახელმწიფო საკრედიტო საგარანტიო სქემაში ჩართვას სთავაზობს. ეს ობიექტები ჩაერთვებიან საკრედიტო საგარანტიო სქემაში, რაც ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო 30%-ში თანაუზრუნველყოფაში დაუდგება ამ ობიექტებს გვერდში საბანკო არსებული სესხების რესტრუქტურიზაციის დროს, ხოლო ახალი სესხების მოზიდვის დროს 80% თანაუზრუნველყოფას ჩვენ ავიღებთ ჩვენს თავზე. ტურიზმის სექტორია, სადაც 150.000-ზე მეტი ადამიანია დასაქმებული საქართველოში და რომელსაც ქვეყნის ეკონომიკაში 11.9%-იანი წილი უჭირავს. ანუ ფულადი შემოდენები საკმაოდ დიდი წყაროა, მით უმეტეს, რომ ქვეყანამ ტურიზმიდან გასულ წელს 3.3 მილიარდი დოლარის ფული შემოიტანა. ტურიზმი ის სექტორიც არის, რომელიც კორონავირუსის გამო ყველაზე პირველი და ყველაზე მეტად დაზარალდა, სწორედ ამიტომ საქართველოს ხელისუფლება მის აღდგენას ერთ-ერთ პირველ პრიორიტეტად მიიჩნევს. საქართველო როგორც უსაფრთხო დანიშნულების ქვეყანა. ასეთი იქნება ქვეყნის პოზიციონირება მსოფლიო ტურისტულ რუკაზე, რაც შეიძლება მეტი ვიზიტორი მოვიზიტოთ. დაბალი
დაცული ტურისტული ზონების იდეა და კონცეფცია შემოგვაქვს და ძალიან მარე ამ კონცეფციას დავამუშავებთ ტურიზმის ადმინისტრაციასთან ერთად. ეს ხდება უნიკალური პროდუქტი, რომელსაც შევთავაზებთ ჩვენ ტურისტებს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელიც მდიდარია ნაგრძალებით, აი ესეთი დიდი ტერიტორიები, სადაც ლოკალიზება შეიძლება მოხდეს ასეთ ასეთი ტიპის ტურისტების. როგორც უკვე ვთქვით, 200 მილიონი ლარის თანხა, რომელიც ტურიზმის გახსნის პოსტკრიზისულ გეგმას მოხმარდება, ეკონომიკის მინისტრი განმარტავს, რომ უდიდესი ნაწილი საგადასაღათო შეღავათებია, დანარჩენ თანხას კი საუბარია 60 მილიონ ლარზე. მთავრობა იმ მილიარდნახევარ დოლარიანი დაფინანსებიდან წამოიღებს, რომელსაც საქართველოს საერთაშორისო პარტნიორები და საფინანსო ორგანიზაციები გამოუყოფენ. მადლობა სალომე მეცხვარიშვილს. ტურიზმის სექტორთან საკუთარ ხედვებზე BMG-ს ესაუბრა ეკონომიკის ყოფილი მინისტრი ვერა კობალია. ჩვენ მასთან ინტერვიუს ნაწილს შემოგთავაზებთ უკვე საღამოს საქმის კურსის სკოლაში. იქამდე კი კიდევ ერთი სიუჟეტი, სანამ დაგემშვიდობებით. იმპორტზე დამოკიდებულ საქართველოში ლარის კურსის რევები ბიზნესისთვის ისევ ერთ-ერთ მთავარ პრობლემად რჩება. დისტრიბუტორები, მწარმოებლები და მოხმარებლები კვირიდან კვირამდე ეროვნული ვალუტის კურსის ახალ ნიშნულს საკვირდებიან და პარალელურად ზარალს იტვიან. ჩვენ გადავწყვიტეთ სხვადასხვა სექტორის მდგომარეობაზე ბოლო ინფორმაცია მოგაწოდოთ. უკვე ამოქმედებული საშეღავათო სისტემის გარდა ბიზნესის არაერთ სექტორის სახელმწიფოსგან ხელშეწყობის დამატებით მექანიზმებს ელოდება. გარდა ამისა, მათ გარკვეული შენიშვნები აქვთ ეროვნული ბანკის მისამართით. ნახოთ დავით ჯალღონიას სიუჟეტი, რომელსაც გიტოვებთ და გემშვიდობებით. ქალაქის ქუჩებში, საცხოვრებელი სახლების ფანჯრებში, მაღაზიების, კაფეების ვიტრინებში თუ სავალუტო ჯიხურებში. ჯერ ისევ პანდემიაა. თუ კორონავირუსის სიმძიმეების შესაფასებლად მედიკოსები სამედიცინო თერმომეტრს იყენებენ, ქვეყნის ეკონომიკისთვის ლარის კურსი გამოდგება. საგანგებო მდგომარეობის შემოღება და ტემპერატურის აწევა ერთი იყო. დარტყმის პირველ რიგებში ისინი არიან, ვინც იმპორტირებული პროდუქციით ვაჭრობენ და მაღაზიებს ამარაგებენ. დისტრიბუტორთა ასოციაციაში მილიონობით ლარის ზარალს იცვლიან და ვარაუდობენ, რომ ერთ წელზე მეტი დასჭირდებათ იმ ნიშნულზე დასაბრუნებლად, სადაც COVID-19-ის გავრცელებამდე იყვნენ. რა თქმა უნდა, ყველაზე ძიმე პრობლემა მაინც ლართან დაკავშირებული არის. იყო პერიოდი, როდესაც გვახსოვს ყველას კარგად, დაახლოებით 70 პუნქტით გაუფასურდა ლარი და ეს რამოდენიმე დღე გაგრძელდა, დაახლოებით კვირამდე გაგრძელდა თითქმის. და შემიძლია ვთქვა, რომ ამ პერიოდში კომპანიებს, ვისაც ვალდებულებების გასტუმრება მოუწიათ, მინიმუმ ალბათ ერთი წელი დაჭირდებათ, წელიწად-ნახევარი, რომ იმ ნიშნულზე დაბრუნდეს კომპანია თვითონ, რა ნიშნულზეც პირობითად იყო იანვრის ბოლოს. ეს გარემოებები თითქმის ყველა ბიზნეს სუბიექტისთვის ნაცნობია, მეტნაკლების იმწვავით. სად არის გამოსავალი? მაგალითად, ფეხსაცმლის, ტანსაცმლის, აქსესუარების, ავეჯის საერთაშორისო ბრენდებისა და კვების ობიექტების ერთ-ერთი უმსხვილესი წარმომადგენელი საქართველოში, ICR ჯგუფის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე ფიქრობს, რომ ეროვნულმა ბანკმა კერძო სექტორს იაფ რესურსზე წვდომაში ხელი უნდა შეუწყოს და ამისთვის კომერციულ ბანკებს უცხოურ ვალუტაში მოზიდულ სახსრებზე სარეზერვო ნორმა უნდა შეუმციროს. შეგვიდა ვალდებულები ბევრი ბანკში, რომელიც ბანკს უთხარით, რომ გაგუჭერით, იმიტომ რომ გავჭირდით. ეხლა გვჭირდება ხელახლა რო დავიწყოთ ახალი იაფი ფული გვინდა, რომ ვიმოძრაოთ და ამ ძველს დროებით თავი დავანებოთ. ის ახალი ფულის თუ ძვირი გვიჭდება, ნიშნავს, რომ ჩვენ ფაქტიურად დაავადების პურნალობისკენ კი არ მივედივართ, ანუ უფრო დავადებით რა. ამ მოსაზრებებს ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა სოციალურ ქსელში ვრცელი განცხადებით უპასუხა. უცხოური ვალუტის სარეზერვო მოთხოვნები საფინანსო სისტემისთვის უცხოური ვალუტის ლიკვიდობის მნიშვნელოვანი ბუფერია. ჩვენ არ ვიცით, თუ როგორ განვითარდება მოვლენები მომავალში. დიახ, დღევანდელი სიტუაცია არაორდინალურია, მაგრამ ჩვენ ყველანაირი განვითარებისთვის უნდა ვიყოთ მზად და ყველა აქამდე შექმნილი და დაგროვებული რესურსი მხოლოდ მიზნობრივად უნდა გამოვიყენოთ. იმ შემთხვევაში, თუ სისტემაში გაჩნდა უცხოური ვალუტის ლიკვიდობის დანაკლისი, სარეზერვო მოთხოვნების შემცირებას ამ დანაკლისის შესავსებად გამოვიყენებთ, ამ ბუფერის ლარის კურსის მხარდასაჭერად, ან ეკონომიკის წასახალისებლად გამოყენებამ შესაძლოა გამოუსწორებელი ზიანი მიაყენოს საფინანსო სისტემას. რა თქმა უნდა, ეს იმას არნიშნავს, რომ სარეზერვო მოთხოვნას არასოდეს შევამცირებთ, ან არ გავზრდით. იქნება შემცირებაც და იქნება გაზრდაც, მაგრამ ჩვენ გადაწყვეტილებას ყოველთვის არსებული სიტუაციის მიხედვით მივიღებთ და ამ გადაწყვეტილებას აუცილებლად საფუძვლიანი არგუმენტები ექნება. კიდევ უფრო მსხვილ ბიზნესში უშუალოდ ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან აქვს შენიშვნები. ბიზნესმენი თემურ ჭყონია აცხადებს, რომ ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელს კერძო სექტორის მხრიდან დობა არ აქვს, მისი გადაწყვეტილებები კი გაუგებარია. არა მარტო მე, იმ უამრავ ბიზნესმენებს, რომელთა მევისწრო და ვლაპარაკობ, შენ ვაკლია ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მომანტ
ნიშნობა. ჯერი 2.4 და თქვა რომ როგახსნა 2 და 3 როგახსნა ჩვენ დაუბრუნდები სტაბილურობას და სტაბილური რომელიც იყრი არ ვიცით. და არის სტაბილურობის მაჩვენებელი არ ვიცით. მეორე მომენტი ყველაზე მნიშვნელოვანი. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი საუბრობს შემდეგ თემაზე. რომ ლარისკულს განსაზღვრავს ტურიზმი, ლარისკულს განსაზღვრავს ბალანსი ექსპორტ იმპორტზე, ლარისკულს განსაზღვრავს ეკონომიკის განვითარება, ლარისკულს განსაზღვრავს სამეზობლოში, ჩვენ მეზობელ ქვეყნებში სტაბილური ეკონომიკა, გარშემო ყველაფერი კარგად უნდა იყოს, რომ ლარისკული იყოს სტაბილური და ამ შემთხვევაში ეროვნული ბანკი ფუნქციას ასრულებს. რაც შეეხება ლარის კურს სამომხმარებლო ყოფითი გადმოსახედიდან. ამ მხრივ ეროვნულმა ბანკმა და მთავრობამ მოსახლეობას ვალუტის რყებებით რომ არ შეწუხებულიყო, ლარიზაციის პოლიტიკა შესთავაზა. პასუხისმგებლიანი დაკრედიტების ჩარჩოს პარალელურად მოქალაქეები 200,000 ლარის ფარგლებში სესხების აღებას მხოლოდ ეროვნულ ვალუტაში დასჯერდნენ. მესამე წელიც დაიწყო და ახლა ფინანსისტების შეფასებით ლარიზაციის პოლიტიკა განსაკუთრებით ქვეყანაში არსებული ეკონომიკური ვითარების გათვალისწინებით აზრს მოკლებულია. დაუფასურებელი დროს სესხების რაოდენობა იზრდება და სესხების რაოდენობა რო იზრდება ეს შესაბამისად ლარის დაუფასურების ყალბატონ უკვე ინფლაციის პროცესებზე ახდენს, იმიტომ რომ ლარი უფასურდება და აქედან გამომდინარე ეროვნულ ბანკს მეორე უწევს მონეტარული პოლიტიკის გამკაცება. ანუ ეროვნული ბანკი შეზღუდული არის, მაინც თავის მოქმედებებში გინდა ეს იყოს ბატ ლარში გაცემული ბევრი სესხი და ნებავთ ეს იყოს ლარში გაცემული ცოტა სესხი გამომდინარე ეკონომიკური მდგომარეობიდან. წრეზე 7 მაისია. ლარი მცირედ გაუფასურდა და ხვალიდან ეროვნული ბანკის მონაცემებით 1 დოლარი 3 ლარი და 20 თეთრი ეღირება.